სააკაშვილის ხელისუფლება იმდენად შეშინებულია მოსალოდნელ არჩევნებში დამარცხებით, რომ აგრძელებს პრაქტიკულად იმ ტერორის ტალღას, რომლითაც თვლიან, რომ დააშინებენ ჩვენ მხარდამჭერებს, ჩვენ მოქალაქეებს და ისინი ვერ შეძლებენ თავისუფალი ნების გამოხატვას შემდეგ საპარლამენტო არჩევნებში. აი, ზუსტად ეხლა გუშინ ასევე ჰქონდა ფაქტს ადგილი ჩვენი ერთ-ერთი ძლიერი მხარდამჭერის და პარტიის წევრის გოდერძი მახარაშვილის ოჯახის წინააღმდეგ. აქ ერთი რამ მინდა აღვნიშნო, რომ ადგილობრივი პოლიციის წარმომადგენლები უკვე კარგახანია, ემუქრებიან ბატონ გოდერძის იმით, რომ თუკი ის არ დაანებებს კრიტიკული აზრის გამოხატვას თავს, თუკი ის არ დაანებებს ჩვენთან, თავისუფალ დემოკრატებთან, ქართულ ოცნებასთან ასოცირებას, მაშინ მას პრობლემები შეექმნებოდა და პირდაპირ უთხრეს, რომ შეექმნებოდა პრობლემები მის ოჯახის წევრებს, მის შვილებს. სამწუხაროა, რომ ეს გუშინ კიდევ ერთხელ დადასტურდა და მისი შვილი, ასევე მეგობრებთან ერთად, სამი ახალგაზრდა კაცი დაპატიმრებული იქნა აბსოლუტურად უსაფუძვლო ბრალდებით. Და დღეს სწორედ იმიტომ შევიკრიბე ჩვენ პოლიციის შენობასთან, კიდევ ერთხელ მივმართავ პირადად პრეზიდენტ სააკაშვილს, რომ ის ტერორის ტალღა, რომელიც მან წამოიწყო ქვეყანაში, პირიქით მოუტანს შედეგს, საწინააღმდეგო შედეგს თავად მას და ნაციონალურ მოძრაობას შემდეგ არჩევნებში. რაც მთავარია, მინდა აღნიშნო ის, რომ ყველაზე სულმოკლე, ყველაზე ბინძური ფორმებით მიმდინარეობს ეს ზეწოლა და პრაქტიკულად ჩვენი შვილები, ჩვენი მოქალაქეების შვილები ტყვეება დაყავთ. მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდება. დასრულდება იმით, რომ ნაციონალური მოძრაობა აღარ იქნება ხელისუფლებაში და ყველა ადამიანი, ვინ ჩართული იყო ამ რეპრესიებში, დამოუკიდებელი ქართული მართლმსაჯულების წინაშე აგებს პასუხს. მე მინდა მოუთხოვო, რომ ჩატარდეს ძალიან ზუსტი, ასევე სამოქალაქო საზოგადოების და ჟურნალისტების ჩართვით გამოძიება. მთელი გამოძიება უნდა იყოს გამჭვირვალე და განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდეს იმ ნასვამ პოლიციელებზე, რომლებმაც საკუთარი ნაბიჯებით პრაქტიკულად შელახა ჩვენი მხარდამჭერების, ჩვენი მოქალაქეების პოლიტიკური უფლებები, პირადი თავისუფლება, და სწორედ მათზე უნდა განხორციელდეს დიდი პასუხისმგებლობით გამოძიება. უნდა დადგინდეს ყველა, ვინც დამნაშავეა, განსაკუთრებულად სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლები და საზოგადოებას მიეწოდოს სწორი, ზუსტი ინფორმაცია. ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ქართულ პოლიციას, შინაგან საქმეთა სამინისტროს. ძალიან ბევრი ჩემი მხარდამჭერი არის სწორედ ქართული სამხედრო მუნდირის მატარებელი და ჩვენ ვიცით, რომ უდიდესი ნაწილი ადამიანების არიან პატრიოტები და მათ ძალიან უჭირთ ამ უსამართლო ქვეყანაში ამ უსამართლო ბრძანებების მიღება სააკაშვილისგან და მისი პოლიტიკური გუნდისგან. ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდება და პოლიცია ჩადგება არაპოლიტიკური გუნდის სამსახურში, არამედ ქართველი ხალხის და კანონის სამსახურში.